კარიეროს გაიხსნა. Რა თქმა უნდა, ეს არის კივილნალევის სიხარულიც ასევე, იმიტომ რომ აი სტაციარი მართალი დავასრულეთ, იმიტომ პრეზიდენტის პოსტში რაღაც ფული ამისთვის მაინც იყო ცოტა დარჩენილი. Და რა თქმა უნდა, ძირითად ნაწილი, რაღაც ნაწილი მოახმარეთ ამ სტაციის შენებლობას. Თუმცა ამავე დროს უნდა ითქვას, რომ კივილნალევის სიხარულია, იმიტომ რომ პოსტში ბევრი რაღაცა გაჩერებულია, იუსტიციის სახლი პრაქტიკულად დაკონსერვებულია, თეატრი ძალიან ნელა წავიდა და რაც თავარია, პოსტის კომპლექსის ნაწილი იყო ლაზიკას დიდი პორტი, იმიტომ რომ ეს იქნებოდა პოსტის გაგრძელება და თავისთავად ერთმანეთს შევსება და ეს გამოიწვევდა ათობით ათასი სამუშაო ადგილის შექმნას და ეს არის დაკონსერვებული და გაჩერებული. ეს არის ძალიან საფრთხე.